35 წელზე მეტია, რაც მოგზაური ფოტოგრაფი. რიჩარდ აიანსონი ფოტოგრაფიის საშუალებით მსოფლიოს მრავალფეროვნებას გადმოცემს. სხვადასხვა სახალხო ფესტივალების თუ ჩვენი პლანეტის ბუნების ფოტო ფირზე აღბეჭდით. 7 კონტინენტი და 90 ქვეყანა დაჭირდა ფოტოგრაფს იმისათვის, რომ 10-ზე მეტი წიგნი გამოეცა მოგზაურობისა და სხვადასხვა ხალხის კულტურის შესახებ. ახლახანს გვატემალაში იმყოფებოდა და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქრისტიანული დღესასწაული აღდგომა გადაიღო. აღდგომის დღესასწაული ანტიგუაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ზეიმია. საოცარი იყო მისი პირადად ხილვა. მათი მსვლელობები 10-12 საათის განმავლობაში გრძელდება. ერთ-ერთი ასეთი მსვლელობა, რომელიც გადავიღე, მარიამ ღვთისმშობლის და იესო ქრისტეს ქანდაკებების მიბრძანებაა ეკლესიაში. რიჩარდ აიანსონმა ინდოეთში პირველად 1996 წელს იმოგზაურა და იმდენად შეუყვარდა ეს ქვეყანა, რომ მას კიდევ 20-ჯერ დაუბრუნდა. მრავალწლიანი მოგზაურობების შედეგად რიჩარდმა წიგნი გამოსცა ინდოეთი არსებითი შეხვედრები, სადაც შეგვიძლია ვნახოთ, როგორც შორეული ჩრდილო-აღმოსავლეთის შტატები, ასევე ტურისტული ქალაქები და მისი ღირსშესანიშნაობები. ერთ-ერთი გამორჩეული ისტორიაც ფოტოგრაფს სწორედ ამ ქვეყანასთან და მის უდიდეს ფესტივალთან, ჰოლისთან, იგივე ფერების ფესტივალთან აქვს. Is another very very intense festival. ჰოლი ერთ-ერთი უძველესი ფესტივალია. მასში ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობს და მოქმედებები ძალიან სწრაფად ვითარდება. გადაღების სირთულეც სწორედ ამაში მდგომარეობს, რადგან არ იცი რა მოხდება და ყოველთვის მზად უნდა იყო. 2015 წელს, როდესაც ჰოლის ფესტივალს ვიღებდი, პარალელურად ჩემზე Netflix-ი დოკუმენტურ ფილმს იღებდა. ჩრდილოეთ ინდოეთში, დურან-დურანსა და მატურაში ჩავედით, რადგან ეს ადგილები გაზაფხულის ფესტივალის ეპიცენტრად მიიჩნევა. Richard, you wanted to find როგორც ვიცი, ამ გადაღებაზე თავის ლეოპარდის პოვნას გსურდათ, თუმცა ვერ მოახერხეთ. მაგრამ რაც გადაიღეთ, ასევე ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. მოგვიყევით ამის შესახებ. Well, the snow leopard was hard work and we didn't თავის ლეოპარდის გადაღება საკმაოდ რთულია. მისი გადაღება მართლაც ვერ მოახერხეთ, თუმცა გადავიღე ვეფხვი. მას რამდენიმე დღის განმავლობაში დავყვებოდით. ერთ-ერთ დღეს გავიგეთ თუ როგორ მოინადირა ნადავლი. როგორც წესი, ეს პროცესი ძალიან სწრაფად ხდება, თუმცა ჩვენ და გასა უცრად ვეფხვი ნადავლთან ერთად დაგვენახა, რაც როგორც ჩვენმა გიდმა მითხრა, საკმაოდ იშვიათია. სწორედ ეს მხიბლავს ჩემს პროფესიაში. შეიძლება ისე არ განვითარდეს მოვლენები, როგორც დაგეგმილი გაქვს, მაგრამ თუ მოთმინებას გამოავლენ, აუცილებლად გაგიმართლებს. ფოტოგრაფისათვის კიდევ ერთი გამორჩეული ისტორია აფრიკასთან და მის ყველაზე პოპულარულ მკვიდრებთან, ლომებთან არის დაკავშირებული. პანდემიის დროს ფოტოგრაფმა სამი თვე ზამბიაში გაატარა, რაც მისთვის კიდევ უფრო განსაკუთრებული იყო, რადგან პირველად მოხდა, როდესაც ერთ ადგილზე სამი თვე უწყვეტად გაატარა. ამ პერიოდში მუდმივად სტუმრობდა ეროვნულ პარკებს და საშუალება ჰქონდა დაკვირვებოდა ველურ ბუნებას და მის მკვიდრებს. ზამბიაში, როგორც ადამიანებს, ასევე ცხოველებს ვიღებდი. საოცარი იყო მათზე მუდმივი დაკვირვება. ერთ-ერთ ძუს ბოკვერები ჰყავდა და ძალიან გამიმართლა, რომ შემეძლო იმის ხილვა, თუ როგორ გაიზარდნენ ამ სამი თვის განმავლობაში ლომის ბოკვერები. მათი გადაღება ყველაზე სახალისოა, რადგან ისინი სულ მოძრაობენ განსხვავებით ზრდასრული ლომებისა. მათი ბევრი ფოტო გადავიღე. აქ ჩანს, თუ როგორ თამაშობენ ბოკვერები. ამ ფოტოში კი ეს ბოკვერი ჩვენთან ძალიან ახლოს მოვიდა და დიდი ინტერესით აკვირდებოდა, თუ რას ვსაქმიანობდით. When we were arranging this interview, Richard. როდესაც ინტერვიუს ვათანხმდებით, თქვენ თქვით, რომ ორ მოგზაურობას შორის იყავით და ზამბიაც ახსენეთ. საინტერესოა, ახლა ის გადაღებას გეგმავთ. დიახ, აფრიკაში სამი კვირა ვიქნები. პირველივე კვირას ტრენინგები უნდა ჩაუტარო ზამბიელ ქალ ფოტოგრაფებსა და ჟურნალისტებს. შემდეგ კი ორი ტური მაქვს დაგეგმილი: კენიიდან ზამბიის მიმართულებით და ზამბიიდან რუანდაში, სადაც გორილების ნახვას ვაპირებთ, რაც ჩემთვის პირველი იქნება. ჩემს ტურში მოხვედრა ყველა იმ ადამიანს შეუძლია, ვისაც ფოტოგრაფიის შესწავლა სურს. Richard, as I know you are from როგორც ვიცი, საქართველოში ცხოვრობთ. როგორ მოგეწონათ ჩვენი ქვეყანა? დიახ, ძალიან სასიამოვნო იყო საქართველოში მოგზაურობა. სამწუხაროდ დიდი ხნით არ ყოფილვარ, თუმცა აუცილებლად გეგმავ, რომ ისევ ჩამოვიდე. განსაკუთრებულად მომეწონა თბილისი და მისი არქიტექტურა, ძველი და ახალი კულტურის სინთეზი.
Thank you, Richard, for sharing your stories with us. Have a nice trip. That's very good of you. Thank you very much. I hope it goes well. Nice to meet you.